მოგესალმებით, მეგობრებო. შემდეგი ეპიზოდი გვაქვს ჩაწერა და დღეს ყოს სტუმარი უკვე ასე ტრადიცია ჩამოგვიყალიბდა სტუმრები ყოს ხომ. კი, ფაქტიურად უკვე ყველა გადაცემაში ახალი სტუმარი. ძალიან საინტერესო ადამიანი უჩა ბარბაკაძე, რომელიც გვესტუმრა ამერიკიდან და თავისი მიზნები აქვს საქართველოში და ვეცდებით რომ გავიგოთ რა საპირებს და რატომ არის საერთოდ ამ პროცესებში ჩართული პროგრამა პოლიტიკას გულისხმობს. კი ბატონო, როგორ ხარ უჩა პირველში? კარგად, მადლობა. ფრენდ, კარგად, მადლობა, ფრენდ, კარგად შეფრინეთ. ეს ბოლოს 3 დღეც ამ შვენიერია. Ну, თბილისი ასწორებს რა. რამდენი ხანი რა თბილისში არ ყოფილი ხარ და 3 წელია მგონი. ხო, რამდენად შეცვლილი დაგხვდა? ამ 3 წელიწადში არა. არაფერი? Ну, ვერა, ну. არა, 26 წელი წლის განმავლობაში? კი. ანუ რაც ასე. 26 წელია წასული ხარ. 26-ში ამერიკაში ვარ, მანამდე წელიწად ნახევარი გერმანია, ну, სადაც 28 გამოდის. აჰა. ნუ ეს. ხშირად წონ ხოლმე, აქეთ ხშირად ჩამოდი ხარ ხოლმე, თუ როგორ ახლა? აი, ხშირი როგორ არის 3 წელი წინ ვიყავ. ხო, არა, მანამდე აი რაღაც პერიოდი. კოვიდამდე ალბათ უფრო ის იყო რა, რაღაც мотиваცია ქონდა, რომ ანუ შეიძლება ხელს არავინ გიშლიდა, ანუ ამ პერიოდში ცოტა დიდი ფანჯარა გაიჭთა რა, მოგზაურობის ამბავში, მაგრამ ყველაზე დიდი мотиваცია ბავშვები იყო, რა, ბავშვები ჩამოყვანა ასტორებს. მაო, იმიტომ რომ მე თან ეხა ხდები, რომ ინაყოფა რა. მაგრადევასე ვარ თემა თაყოფა. აი ძალიან. უბრალოდ ეხა იყო ჩამოსული. სადაც თანახევის წინ და რა, რამდენჯერაც ჩამოდის, უფრო მაგას უღმავდება იდეა, რომ მე აქ იცხოვროს. ან თან აქ გაზრდილი არ ბავშვი არ არის. ანუ იდეაში იქ ცხოვრობდა თავი წელი თავი ცხოვრობდა იქ დაიბადა იქ გაიზარდა ამერიკული სოციუმის ნაწილია. Yes, 100% ამ თემა ასოციუმი. იგავრია რა. სანამ საქმეზე გადავალთ აი პოლიტიკაზე რა. სანამ დაუწევთ პროექტს. შენ თუ გიფიქრია რომ საბოლოოდ აქ ჩამოსვლავ მაინც. ანუ რომ მიდიხარ მაღაზიაში ფიქრობ უკვე. ანუ აქ კაცი დაბრუნდები ხო? კი, კაცი რომ გაუდგა გზას. მიგვენდეს ქართველი კაცი, ა? იმიტომ რომ ამბები იცი ეგეთი, ანუ შენ რო იზრდები ეგეთი ამბებით იზრდები. ნაცარქი კი ამას ეგ იქნა, წავიდა, მოიხოდა. მოიხოდა და მე დაბრუნდა. ანუ ეგ პატერნი, ანუ ეგ ნიმუში არსებობს. ხატრულ სამყაროშიც არსებობს, ანუ რა, მითებშიც არსებობს, ანუ ეგ ეგრე მოძრაობ რა. თან ახლა თუ იმ კონტენტს გაითვალისწინებ, 90-იანებში დაიწყო გასვლის საშუალება რა. მანამდე ნუ საბჭოთა კავშირში მოძრაობს ადამიანი. რთული ყველაფერი გადიოდა ამ სივრცის გარეთ. და როგორც კი გვეგიგცა რომ შენ შეიძლება ამის იქითაც წახვიდე რა. მე მგონი დაუმტკიცე თუ შეგვილია რა. ძალიან შორს წავედით ბეორნი. ანუ გონია რომ იქ ალბათ 1.5 მილიონი ქართველი უკვე არის ამერიკაში. ამერიკაში ხო. კი. თან ეს გამოცდილება ხო ყველა ადამიანის ცხოვრებას ეხება და გონებას ხსნის. ну რავი კონი ანუ კონებას იდით ანუ იპოვებ კაპიტალს აგროვებ რა თქმა უნდა სხვა გვარს სხვადასხვა გვარს მათ შორის შეიძლება იყოს ვიღაცის სოციალური კაპიტალი სანაცნობოს შეგროვება კი ანუ ძალიან ანუ სხვა ხრი ვითარდება რა ეს სათვის თომო გასაგებია რომ რაღაც სიგარების გაიქცა პეური და ამიტომ იქ ჩასული ადამიანი არ არის კაპიტალით ანუ რაღაც ინვესტორი კი არ არის ანუ ერთადერთი ინვესტიცია არის თავის თავი რა ამ ქვეყანაში რო ჩადის და ნუ რავი მეგონია რომ წარმატებულია სათვის თომო იქიდან გამომდინარე რა რესურსებითაც მოძრაობს. თორე გასაგებია რომ ჩვენზე მაგარი წარმატებული სათვის თომები არსებობენ, მაგრამ ისინი არ ჩასულან რაღაც ნემსით, კუდა ნაბადით და ყველით რა. ჩავიდნენ რაღაცის კაპიტალით რა. აი, ეხა იცი რა გითხარი? რისთვის ხარ ჩამოსული რა გინდა რა დაგჭირდა? ეხა უნდა ეხა რისთვის ხარ ჩამოსული? ტექნიკურად რაღაცა ისინი რაღაცები უნდა შეასრულოთ, რომ საბუთები უნდა შეავსო. იქ ანალიზები, ანუ ნარკოლოგიური რაღაცები უნდა გაიარო, რომ ღირსი ხარ თუ არა მსგავსი მომავლის. რომელიც არის როგორ აღვსტინი რა არის ეგ მომავალი რა. პასუხისგებლობას იღებ, როგორ მოაწყო საქართველოში ადამიანთა შორის ურთიერთობა რა წესრიგი რა. მათ შორის აი რაღაც უცნაურად რო წარმოგვიდგინია რა არის სახელმწიფო რა, ანუ სახელმწიფოს და ადამიანის ურთიერთობა. ადამიანის და პირდაპირ თქვა რა, მოკლედ, პარლამენტ საქართველოს პარლამენტში აპირებ რო იყო მომავალ წევრი. კი. და წარმატებას გისურვებ რა თქმა უნდა, გიჩსაქვს პრაიმერისი, ვინც არიცით.
ჩვენ ზოგადად ისეც მას მაყურებელი უკავს ხოლმე, რომ ყველა გირჩის ხარდაჭერი არ არის და აქედან იგებენ ბევრამს კი. გადმოდით და გიჭირეთ. უჩა არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც პრაიმერიში იღებს მონაწილეობას და დიდი ალბათობით კანსულსიაში. კი, ანუ რა დემოკრატიული სისტემა გირჩს და იბძვის გუჩა, რომ მოხდეს სის წინარიგებში და პარლამენტში შესაბამისად. ხო, მგონია რომ შეიძლება ასეთ უცნაური ან გამოუცხელი ის არის აქ ნიმუშია, როცა ემიგრანტი ემიგრანტი შვება რა. ჩემი ეს ძალიან საინტერესოა და იგი გადახვევი ხუდა ყურადღების მიღმას ვერ ვიზავდი. ყურადღებას იქცევ ძალიან მაგ. არა მარტო მე, მაქსიც მოდის რა, ანუ იგი მეორე ადამიანი, ანუ ორი ამერიკელი მოდის. დიდი სურვილით. აი, ეხა ის რა მგითხარი? კვატა ყველაფერი შეწავიდა როგორც ჩვენ გვინდა და გახვედი თქვენ ამ პარლამენტში მოხვდით. როგორ აპირებთ რომ გააგრძელოთ თქვენი საქმიანობა? თქვენ როგორ მე როგორც ვიცი თქვენ ახლა იქ ამერიკაში თქვენთვის წარმატებული საქმიანობა გაქვთ, ას ნუ მინიმუმ ოჯახი რაღაცა სანაცნობო და ამ ყველაფრის მიტოვებას აპირებთ თუ იქიდან აპირებთ მუშაობას პარლამენტში თუ აი აგვიხსენი და საერთოდ არა პრიორიტეტი ვერ იქნება სხვა გარდა ამისა. მიუხედავად ისა ბავშვი შვილი ოჯახი პრიორიტეტია, მაგრამ ანუ ამათი ზოგადად ეს ყველაფერი თვალისწინებში ეხა პრიორიტეტი არის, აი ეს ბრძოლა, რასაც ეხა შვები. და ანუ ეს ბრძოლა თუ ამას იგებ, კი ბატონო, მაშინ თუ თინათან ჩაერთო რა. აი ხა მანამდე ხომ ეს ანუ მე ხო უცებ ციდან არ გაიხსნა არ ჩამოვარდინო. კი ბატონო, დიდი ბექგრაუნდი ხო ძალიან წლები მუშაობ ამ რაღაცა შეუდარებელ ამბავისთვის, რა გირჩის ამბავს ვიძახი. აი წლები აკეთებ ამას მეგობრებთან ერთად რა. აჩურის ანუ ლიდერებთან ერთად, უკვე კარგად ნაცნობ ლიდერებთან ერთად. ხო და ანუ ეგ არის რა, თავი საქმე. მაშინ იქიდან ხარ როგორ თქო, ფარტაიმერი, ცოტაზე ცოტას მუშაობ რა. მაგალითად, აი კვირაში ერთხელ ბორდთან ბორდის როგორც ბორდის წევრი, აი შედა და რაღაცებს კათპირზე სიტყვაზე ო რაღაცებს იკლებენ რა, ანუ რთული გადასაწყვეტი თუ რამე იქ წდება. თორე ხა თუ რამე რთული არ არის ბიჭებს ისეთ შეუულიათ თავი, ნებისმიერ რაღაც გადაწყვეტილება მიიღონ. მაგრამ აი მართლა რო აღმოჩნდეს ისეთი რამე და არაერთხელ ქონია უს რაღაც არასასიამოვნო რაღაც შეიძლება ამბები, რომელიც გასაწყვეტი არა მარტო რაღაც გურს ან 4 ადამიანში, არამედ უფრო მეტმა უნდა მოვისმინოთ რა, რომ რაღაცე ნაყოფიერი გადაწყვეტილება მივიღოთ. ეგ კულტურა რაღაცე დაგურხვეცა რა. რამე ამას უკავშირებით 2019 წლიდან, პირველად 2019 შეიქმნა ეგ საპასუხისგებლო რგოლი 16 კაციანი, რომელმაც უნდა მართოს რთული მომენტები რა. აი, ისე რა მითხარი? აი, ახლა ჩვენ სხვადასხვა თქვენ პრაიმერისის წევრები ყავდა უკვე სტუმრად რა და ყველას რაღაცა განსაზღვრული მიზანია და რომ აი რისთვის უნდათ პარლამენტში მოხვედრა. აი შენი მიზანიც რომ დაგვანახო რა გინდა, რისთვის შეცვლა გინდა კონკრეტულად? აუ, ერთიანობა შევიწყე რომ ამერიკას მინდა აკავრობა და ამოზიდო. ვაუ. ან ერთიანობაში ეგ არის, თორე დანარჩენი ალბათ დანარჩენი სტრატეგიების ამბავია რა, გააჩნია როგორ უნდა იბრძოლო. ანუ 8 კაცს ხან ებრძოლობ, 10 კაცს ხან ებრძოლობ, 14. აი რა მოდით რა როგორ ვქნათ, რაღაც აი რამდენად უნდა დაემსგავს ეს ამერიკას, რომ შენთვის მისაღები იყოს. ახლა ამერიკა ვერ გახდება აკავრობა. რა როგორ გახდება? მე მჯერა, ანუ ეგ ხო წამის ამბავია, მე მჯერა. თუ ყველა დაუჯერებთ, ანუ წამდი იქ ხო 9 მილიონი ქართველი ვართ. და იმ ტიპებს რაღაცა თავში აშკარა გახადეს, რომ ეს არის სწორი წესრიგი. მიუხედავად იმისა, იქ განსხვავებულია წესრიგები შტატებს შორის. ანუ წარმოიდგინე, რომ ბევრი არჩევანი იქაქ რა და ხო შეიძლება დაფიქრდე და რაღაცნაირად საუკეთესო რაღაცა დეტალები ამოიღო და ხო აი მე ტოპ პრიორიტეტული დეტალები გითხარი მაშინ. ანუ ნახე, მე ვიტყოდი, რომ მე პირადად დიდი შემართებით, დიდი აქციამონებით კანავს ბოლომდე დავამისებდი, ანუ რა თქმა უნდა გუნთან ერთად რა. და დანარჩენ ჩემისაკეთებელი კიდე შეიძლება ამოსდეს. ალბათ ემიგრანტის გამოსტილება ეგ არის, რომ უცხო სხეულთან შეგვიძლია ადაპტირება. ხო, დაჟდე მოლაპარაკები შეძლო რა. უცხო სხეულთან, ან შენ რაღაცნაირად შენთვის ცოტა უცხო არის. გასაგები ისიც ადამიანი, შენც ადამიანი და არსებობს კვეთის წერილი, სადაც იმსგავსები მსგავსი ხარ მისი, მაგრამ რაღაც თვალსაზრისით ხო უმსგავსოებიც ხართ რა, ის რაღაც იმას თავის კულტურა აქვს, თავისი იდეოლოგია აქვს, მე ჩემი. ხო და ჩემ გამოცდილება არის ეგ, რომ ჩემ რო დავჯდები და ვისაუბრებთ,
ასე ბოლომდე გავიტანო ჩემი დანახული იდეა რა, იდეოლოგია, რომ აი მგონია რომ ჩემი უფრო ნაყოფიერი იქნება, კეთილდღეობას მოიტანს. ანუ მე გულისხმობ სხვა პარტიის წარმომადგენლებთან ურთიერთობაში. არამედ პარტიის, შეიძლება იყოს კულტურული რაღაცნაირი აი პარლამენტში კონკრეტულად ჟურნალისტები, ისინი ცოტა უცნაურად დგებიან რაღაცებს და თუ ის ცოტა უცნაურად დგება, ანუ იქ შემიძლია მივიდე და აღხსნა რატო? ვაი, რატო? რატო უცნაურად? ოდესაც მართლა დიდი ღირებულებას ისებს, ანუ მოპოვებას ცდილობ. არ და რეალობაში არაფერი უცნაური არ არის, ჩვეულებრივი პროცედურაა. ხო. უბრალოდ საკითხი არის ესე, რომ არ ესმით ადამიანებს ჯერ ამ იდეების შინაარსი. არ ლაპარაკობენ ჩემი ეს პირველად. ხო, აი ხო, თუ საუბრობ და ყური დაგდებული აქვს საშინოდ, მაშინ გაიგებს რა, უნდა შეწყვიტოს საუბარი და სულ საუბრობ. ანუ ეხა რასაც თქვენ შევით. ესო მაგით არის მადლობა. იბა მადლიანი ამბავია რომ ზიხარ რა და აი ეს არჩევო ნებისმიერ საკითხს არჩევო შინაარსობრივად ხო ეგ არის რო იქამდე მივიდეს 4-5 წლის წინ ესეთი რეზონანსი ყوار ქონდა რაც ანუ ხო არა რა თქმა უნდა მე ესაც მე მქონდა ანუ ტაქსი მომიწია და რა ვიცი ის პლუს 1 ხმა გაიჭიდა მინუს 1 ის მაგილა არა ნუ მოიჭო რა დიდი გაი რა გაუსწორდა აი ძალიან ხო ბევრ მარიცის რა. აი რაღაც გირჩი მაინც გონიათ რაღაც ის საზღვართან რო ისქნეს და შარვალი ჩაიხადეს. მაგასთან ასოცირდება და როგორც ეგ როგორ უნდა გამიჯნოთ ეგეც თუ დაგვანახებთ რა. აი რაღაც არის საკითხი რომ ბევრი ადამიანისთვის დღეს საქართველოსში გირჩი ასოცირდება რომ ვიღაც ტიპებმა რაღაც შარვალი ჩაიხადეს საზღვართან რაღაც მაგისმერი არაფერი აღარ უყურებია. აი არა აი ეგ არის დაიჭირა ქება და უნდა მოიგ რაღაცა. მე მგონია რომ ეხლა ჩაქტილი შარვის დამახსოვრება ვისაც შეუძლია მხოლოდ მაგი, რა იმაზე არ უნდა ვიღო და დაანებო თავი. ვაფშე არ უნდა ეღო. ანუ იმან გონია სხვა რამე ციცის უბრალოდ აი არ უნდა რომ დაიმახო. აა ხო, ნუ რა მგონია რომ უბრალოდ რაღაცას ცუდად იქცევა რა. უჩა, მეც რა მაინტერესებს, აი ამერიკიდან რო თბილისის აეროპორტში თუ ქუთაისში თუ თბილისში. აი რო ჩამოფრინდი, აი პირველი რა სხვაობა არის ამ ორ ქვეყანას შორის, რაც შეიძლება რომ ადამიანმა იგრძნოს ალბათ მასშტაბი. ყველაფრის მასშტაბი, თუნდაც ეკონომიკური. აი ყველა ზემოდან რა უყურებ რა, ან ჩაბნელებული რა. აა ხა ძიც ანუ დღე იყო რო. ჩამოვიდეთ, მაგრამ აა ზემოდან რა უყურებ რა საქართველოს, ხედავ რომ არავისი არ არის. ცოტა ადამიანები. ათვისებული არ არის. არის, ხო, აი დაგც დასახლებულ პუნქტებს ხვდები რა, ხო, დაზულილია რაღაც სახლები. შუქებიან თია. მაგრამ ძიანობაში გახედავ და თუ შეგიწყო ხელი და სიანი ფრენა გაქვს, ხედავ რა ამ ყველაფერს. და ხდები რა რომ ჯერ არავინ არ პატრონობს საქართველოს. და აი ამერიკაში როგორ არის ეგ რო გადაიფრენ რაღაცას, როგორ ხდები რომ აი ეს ადგილი ათვისებულია ვიღაცის არის რაღაც ეკუთვნის. არ აღშკავად ხდები რა, ანუ იქაც არის განმარტო. ხო, აი ზუსტად მაგაგული. თადა დღეს შეიძლება ვერ მიხვდე რა, რომ აი აღშკავად ვიღაცის არის რა. მაგრამ ბევრად ხშირი და ანუ დიდი და ანუ დაცახლება დიდია რა, ანუ აშკარად ხდები რომ აი ამ გორიშები რო სულ დასახლება ის ვიღაც ათვისებულია, მაგრამ წერ არის შენარჩუნებული. მე მომიწია ეგრე ცხოვრება. აა ძალიან დიდ ტერიტორიაზე ცხოვრობდი და წე იყო და ამ წეს როგორც ფერმა ისე ხმარობდნენ. ანუ აი ანუ გეტყვი ხარ რატო შეგვიდე? შენ თუ ფერმის სტატუსით მოძრაობ, ანუ სახლი და რაღაც ადგილი იყიდე სახლი ან შენ გაჩნი ადგილებს, მაგრამ იქ ეგრე იყო რომ შენ თუ ფერმა გაქვს, მაშინ აი მიწის გადასახადებს რაღაცებს, ბევრად ცოტა სიხდი. და ვისიც იყო ის, იმას ჰქონდა ესეთი ქლეიმი გაკეთებული, რომ ის ფერმა აქვს რა. ო. და მოჭრის ამბავში თვითონ კი არ წყვეც რა შჭრის. მოვლენ რა ჯიგრები რა. ქალაქებს სოფელია. უწება სპეციფიკა და დანიშნავენ რა. მე მოდის კომპანია ვინც სქირაობ, ვინც უნდა დაჭრას ის მოჭრის წაიღებს. წაიღებს და ის ნუ ფულს გადაგიხდის თუ რაღაც ნაწილს რესურს დაგიტოვებს, გარიგებაა რა. და შესაბამისად ეს ტიპი ბორნალოქსაც აღარ იქცის. ჩვენთან ეგრე არ არის. ძალიან ცუდი შეიძლება კერძო დღეები თორე ქართველები გავჩერ. ანუ ერთ თქვი მე ამერიკა მინდა მეთქი, ანუ ეგეთ რაღაცეებამდე რო ჩახვალ და მარტო სათამჯეზე ხო არა მაგ საუბარი ან ბევრ ფულზე ან მხოლოდ რაღაც დოლარზე. არა მე მგონი რომ ეს ბევრი ფულიც მაქედან გამომდინარეობს მე ანუ რაღაც ის არის რა პროცესის ნაწილი არის თორე ეს თავისი თავში არ დაგეცემა არც ბევრი ფული და არც კეთილდღეობა. კი კი. ხო.
კარგი, იცით, ანუ აი ხა პრაიმერის მიდის კირჩის რა. და თუ გაქ შენს წარმოდგენაში ვინები უნდა იყვნენ კირჩის პარლამენტში, რომ კირჩი იყოს ყველაზე პროდუქტიული. მე ყველანი უნდა იყვნენ იქ, ვინც არიან. რამდენი ადამიანი შეიძლება შეიყვანოს კირჩმა თუ გაქ ეგ ვარაუდი. 15 კაცი მაგრად გაასწორებთ. კონდა რომ რეალურია 15 კაცი. რა ვიცი 10% 10% აი კაცი ერთი კაცი არ გვეკუთვნის. მე რომ გითხო მეტიც მაგრამ აჰა თქვენ შენზე მაგარი რეალურად არა იმარჯვეთ გვერდს სურვილი რა თქმა უნდა ხო იცი რა არის ამერიკაში ხა ახსენე დიასპორა რა ჩვენი რა ხო და იქ როგორი დამოკიდებულება გირჩის მიმართ ეგეც როგ გითხრა ანუ აი ხა გადიხარ ისნობ ხო ამერიკაში ხალხს ხვდები ყოველდღიურად და აი რას ფიქრობენ გირჩ ანუ აქაურ პოლიტიკაზე შეიძლება საერთოდ თუ აქვთ რაღაც დამოკიდებულება და მე კიდე ამას შიგნით გირჩის მიმართ როგორი დამოკიდებულება იგრძნობა. თუ არის ჩართული. აი მე შენ ძალიან გირჩი არის რაღაც პრო ამერიკული ღირებულების პარტია ესე რომ ვთქვა. არის ხო. კი. ან საცახად ხო და აი იქ მყოფი ადამიანები როგორ უყურებენ ამას რომ რაღაც აი ჩვენ სადაც წამოვედით ისეთი წესრიგის მოწყობას გვთავაზობს რომელიღაცა პარტია ან თბილისში ჩვენ ქვეყანაში რა სადაც ეს წესრიგი რო ყოფილიყო დიდი ელობებით არ მოგვიწევდა წამოსვლა ხო? ხო, აი ეგ არის. ეგ არის, აი ზუსტად იგივე мотиваცია ხო მეც იგივე მომუძრავე. შა ამბავი ის არის რომ მე ცოტა ახლოსა ვარ ამბავთ, ანუ აი ამ თვითონ გირჩის ამბავს რომ წარმოვიდნოთ აი ყველა ტრიალებს თირიკული რა, ცენტრი არსებობს. შეიძლება დროის ისიც იყოს რა, დროის სივრცე აი იყო. და ამ დროის სივრცეში ხო სხვადასხვა ადამიანები უახლოვდება რა ამ ამბავს რა. იმიტომ თავის დროზე მე რო ეს გირჩის ამბავი შემეხო, მაშინ ხო ჩემი როლი იყო ერთ-ერთი პროექტის დაფინანსება. ანუ სხვადასხვა როლით მოძრაობს ყველა რა. და თუ მე ყურს დაუგდებ, გულის ყურს დაუგდებ და ანუ ზოგადად ბევრს უსმენ და აკვირდები მერე ხვდები რომ კიდე რა როლი შეიძლება შეითავსო. ეს კონკრეტულ ადამიანებამდე ადამიანებზე გასაგებია, მაგრამ აი გლობალურად რო შევხედოთ. გლობალურად საუბრის ზონაზე პოლიტიკა ყველა საინტერესებს, უმრავლესმა საინტერესებს, აი საუბრის ზონაზე. ანუ თუ გაქვს საშუალება და გადაეკვეთე და დაიწყე ლაპარაკი, ძალიან შეიძლება თუ არ წამოვიდეს და არ გელაპარაკოს, არ წამოვიდეს. ოკეი. იმიტომ თუ დრო გაქვს და რაღაც სივრცე თუ აი ესეთი რომ ნუ სანამ რაღაც შევაკეთებთ ან რაღაც შევუდებით, რაღაცები ვისაუბროთ. თან მაგის გამოცდილება იყო. Ну, რაღაც ჩემი საქმე გამომდინარე მიწევდა ჩვენ ქართველებთან ურთიერთობა რა. ერთად სკოლები იყვნენ რა ეს ადამიანები. და მათთან შეხვედრა არა მარტო საქმე იყო. ამებსაც ეკითხებოდი, იმიტომ რომ ის ხო იცი შენ საით მიდიხარ? წელიერთი წლის წინ, წელიწად ნახევრის წინ. ხო იცი რა, რაშვები, რატო ან ბაზარი რა რატო დაიწყეთ? ანუ რაში ვითარდები და რატო ვითარდები? ანუ დღევანდელი მომენტისთვის ვითარდები, აი ხა რასაც შევით. პრაიმერიში საპარლამენტო არჩევნები. ამ ადამიანებს ესაუბრები, რომ ესენი მართლა ესე წარმოიდგინე, რომ მართლა შენი რეგიონის ხალხია, რა? აი რომ წარმოიდგინე, რომ ბრუკლინი ის კი არ არის რაღაც სადღაც ამერიკაში. რა ვიქნება აქ არის რა? რა მნიშვნელობა აქვს? ქართველები ცხოვრობთ. აქვე არის რა? ფიზიკურად სხვაგან არის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? და რახან აქა ვართ? გაგიმართლა იმაში, რომ აი გირჩის ამბავი ემთხება აქ რასაც ვუყურებ, მოწყობის წესებს და მე თუ ამას მივხვდი, შანსი გაქვს, რომ შენც მივხვდე. და თუ რამის ვერ ხვდები, აგერვა, რომ მეც რაღაც დაგიხარო მეხვედრაში. ხო, კი, აი რამდენად გამოგდის ეგ ხო? აი გამოდის, გამოგდის. აი ხო, მაგალითად ამერიკაში რამდენად ელოდები უბნებზე აქტიურობას, არჩევნების. ეგ არის, აი მაგაში ვერ გაწვლი, ანუ ვიღაც ტიპს თუნდაც არაგირჩელზე ვიძახი, აი სხვა პარტიის წარმომადგენლებს თუ აძლევენ საერთოდ ხმას. საერთაშორისო ანუ წინას არჩევნებზე ხო არ ნამყოფი რა. კარგად მომონთ ადამიანები, ანუ იმ პირობისთვის რა ხელა ერიცვართ, ანუ რამდენადაც სერიოზულად უყურებთ პოლიტიკას, საკმაოდ ბევრი უყურებს სერ. ნუ პოშტოში ესეთი განცდა არის ხოლმე რა, რომ აიცა რა. ჩემი ხმარას წვიდავს. ხო, აი ეგეთი რაღაცა. ნუ სანამ არ ჩაიგდებ რა ამ ლაპარაკს ხარში და მიიყვანი იქამდე, რომ 20 წელიწადში ერთხელ უნდა მიხვიდე, ხო მე გადავები. ანუ ვაფშ დაისვენე რა იდღე. ანუ ის დღე ხო ის არის რა. დღესასწაულია, ჰოლიდეია. ჰოლიდეია რა, ანუ ერთხელ უნდა გადაწყვიტო. იმ ადამიანების რაღაცას რაღაც
ნდობა რა მანდატს იძლევი რა შენ აი ძალიან მაგარი პროცესია მაგრამ თავისუფლად მე სხვა მისმოდა ეგრე ხო აი შეიძლება გაიარე კი ანუ ყველა ბავშვები ვიყავით ანუ ბავშვები ხო რაღაცნაირად სოციალისტები ვით არიან მეკითხე ანუ თან ეპატიებად გძავაბარო სხვანაირად როგორ ბავშვია რა მაგრამ არ შეიძლება იქიდან იქ რო ჩარჩე არ მოსულა რა ან ხელა კაცი რო ხარ, ხალ ხალი რო ხარ, აღარ შეიძლება იყოს პასუხისგებლობა უნდა აიღო რაღაცეებზე, ბოლო აი გარეთ. სხვანაირად უნდა, სხვანაირად არ დაიმსგავსება ეს ქვეყანა იმ ქვეყანას, არ სიძლიერე და დაულათი ფიზა ხდება პასუხისგებლობა. და იქნება უპასუხისგებლო რა სულ რა და 4 წელი ყოველ წელს და ყოველში უნდა იცხოვრო. ან ჩვენ ეს რაღაცნაირად ყველა აკაც ეგ დამოკიდებულება გვაქვს რა, რომ ყოველ ჩვენ თავზე გვეშინია რაღაცნაირად პასუხისგებლობის აღება და ანუ კანონ პოლიტიკურ საკითხებში ზოგადად ცხოვრების საკითხებში ჩემი აზრით ეგ ისტორია მათ შეგვიწყო ხელი ინფლაცია ასორებს მაგას გამოგაფხიზლა ის აბა ხა იქ რო დაიწყო უპასუხისგებლობა გაითელები ეგრევე იქ აი იქ ანუ გასაგებია იქ ადამიანები ერთმანეთს ვეხმარებით რაღაც მაგრამ სხვა მასშტაბი აქვს დახმარების აქ რამდენი ქართულია რამდენიაცავი რა ბოლო-ბოლო ერთენაზე მაინც ლაპარაკობ რა ხტია იქ ხანათესავი ყავს აქ ვიღაცა მე გობარი და იქ შეიძლება ერთი ორი კინკილი ყავდეს ან არავინ ხო და ეგეთი ადამიანები უფრადულად იაზრებენ მართალი თქვი შენ რომ შენ გამოცდილებო გაქვს სხვა ხალხთან ურთიერთობის რა ანუ ხომ აი თქვა რომ მითხარ ეს შენი უნარი რა არისო ზუსტად იგივე რაც ნებისმიერი იმიგრანტის რა სახიფათო გზაზე გაქვს ნაული ნაციონალები და დევების ქვეყანა ეჭიდავები იმ შემართებით რომ იქაური ხარ რა შენ წინდა რომ თან კონკურენციაში რაღაც არათანაბარ კონკურენციაში შედიხარ რა იმიტომ რომ მინუსიდან იწყებ ხო შენ მინუსიდან იწყებ იმას იქ რაღაც პლასტარმი აქვს პატარა რა მინიმუმ რა ნათესავები ყავს რაღაც მშოვლები ყავს ვიღაცეები ამერიკაც უკვე იქ და შენ უფრო დაბალი საფეხურია. ხო, იმაზე მე მგონი არ გითხოთ, ანუ აქ აქ მოხვალ თუ პარლამენტის წევრი გახდები და ისე არ შეიძლება. ხო, ისე არ მოს. არც კანონმდებლობითა შეიძლება. ანუ რავი, რანეთ გამოგივა, ისე შეიძლება კანონმდებლობით შეიძლება. რატო ერთად ჯავხარ ამთქვა, რომ ნაცეს ვიღაც ყავდა თუ ამერიკიდან. ხო. და ვაფშე არ ყოფილა იმაზე დარბაში. ტიპი ეგეთ მოაფერი მოსობა კაცო. ხო, ანუ ეგ ხარ მო ეგ საერთოდ არ მაინტერესებს ეგეთი. შენი ზახი მორალურად არ შეიძლება. ნუ რავი, აზრი არა, არა, ანუ რა შეიძლება თუნდაც გონჩო. არა, რატო მაგალითად აი 9.5 მილიონი ქართული თუ ამერიკაში იქ რომ იმუშაო რა. აა მე არ გამოვიცხო რომ შეიძლება ისე გამვითარდეთ ოდეს ხაც. დო ერთი წარმოადგენელი. რავი, ხო ხა 30 კაცი თუ ყავს თუ 36 კაცი, რავი, მაგასაც ანუ შევწდებით რა ეგეთ უცნაურობას რა. და საბოლოოდ ხო ეგ გასაკეთებელი, მე დიპლომატია ხო ასაწყობი, ანუ უცხო ხალხთან საბაზროა. ანუ აი წარმოიდგინე რომ კონცეპტუალურად რა ლიბერტარიანიზმი ხო ამერიკული ვერსია რა. ანუ სად დაიწყო ყველაფერი რა და რასაც ჩვენ ახლა მოძღობთ და ფრიჩერობთ და ავი ესეთი გამოცდილება გაულია იქ ამერიკას და ასე შემდეგ ეკრონა გაიგოს ან ამ თან დიდი ძალა წარმოიდგინე ამერიკაში ცხოვრობ ქართველი რომელსაც აქ ნათესავები ყავს ფინანსურად ეხმარება რამხელა გავლენა ხო არ რეალურად ერთი ამერიკაში მცხოვრები ადამიანი სამ ადამიანს ინახავს აქ რაღაც ეგეთი მოცემულობა ხო და აი მართა ხო აი ეგრო გაიაზრო აი რავი ხო ეს ხალხი არც არ გაქცეულა გასო ისევ აქ არის შინაარსობრივად ფიზიკურად არიან იქ, მაგრამ ინვესტიციების ძალიან დიდ ნაკლს მაინც აფშვებს. აქ აგზავნიან, ბინებს აკიდულობენ, ჯედებს აკიდულობენ. ხო, ანუ აი წარმოიდგინე, რომ მე გადავხო, მე სხვა ქვეყანაში მივდივარ სამსახურში მეთქი, ანუ. ხო. და სამსახურს ხმარობ რა. სამსახურად მივდივარ სადღაც და სად მივიხარ რა? ანუ ეგ ცოტა კიდე ადრინდელი ის არის, დრო არის 1-6 თვის წინო საუბრობ რა. ხო, აი აქ მივდივარ, საქართველოსში ბრუნდებ. ინდა პოლიტიკურ პარტიებზე რას ფიქრობ? ეგეც გვაინტერესებს, იმიტომ რომ მოგვიწევს იმედია, მოგვიწევს მათთან ურთიერთობა და რავი, შენ შეხედულებები რა ამ პარტიებზე, რომელიმე არის, ანუ შეიძლება გირჩისგან განსხვავებული იდეოლოგია ქონდეს, მაგრამ რაღაცა მორალზე თუ არის ერთი პარტია მაინც, რომელსაც შეიძლება საერთო ენა გამონახო. არ შეიძლება, შეიძლება მომენტები იყოს, რომ გამოიყენო საერთო მომენტი, რაღაც აი კონკრეტულად თუ დაჭირდე. ხო, აი რაღაცნაირად გამოიყენო. ხო, აი ვაჭრობა თელი ამბავი რაღაც, რაც პოლიტიკოს უნდა ეხერხებოდეს რა. მორიგება, გარიგება, შერიგება. ეგ მოსულა, მაგრამ იმდენ ტყუილს ხედავ, ანუ აი ეს თინალობაში არავის არ ენდო. აი არავის არ წარმოგიდგენია, რომ რაღაცა შეიძლება წამოყვეს. აი ეგრე, აი ესე. მაგრამ იმას ხვდები, რომ
სიტუაცია თქო რაღაცები იცვლება. ანუ საგარეო პოლიტიკა რაღაც ამბები ხდება რა და ეს უნდა გამოიყენო ყოველთვის რომ რაღაცა საშენოდ ცოტა კიდე ახლოს მიხვიდე რა. აი იმ ზღაპრამდე რა რასაც აგებ. ან მაგ შემთხვევაში მგონია რომ კი რავი არ გამორცხავ არავისთან საუბარს, ანუ პირიქით ყოველს უნდა ისაუბრო. ვისთან გამოვა მაგას ვერ ხედავ. მართლა, იმდრო შუმატყუარები არიან და რანაირად. ვერ ეხარო თქვა რომელიღაცაზე ასახსნელი იქნება იმის რავი რატომ წავს და ვერ აქვსნი ამ წამს. მართლა ამ წამს. ანუ ეხლა რამდენად ადევნებ ხოლმე თქოს ქართულ პოლიტიკას ამ. სხვებს ნაკლებად ვადევნო იქ სიმართლეა რა, მაგადენ დროს არ ხარჯავ ეხლა. მართლა ვერ მოუსმენთ ლელოს და აუ ვიღაც ტიპებს ბევრ ხანს ვერ მოუსმენ. ანუ ჩვენ ხო აგებული გვაქვს ისეთი სისტემა, რომ მაქსიმალურად ცოტა დავხარჯოთ ყველა. კი ბატონო. მაგრამ ეს როგორც სამეფო ესენი იმოძრაო რა, აი შეკრულად. ხო და მე ჩემებს უსმენ რა. ჩემებს მოაქვს გადაგეჭილი ყველაფერი და ეგ არის რა, ჩემი ანუ შენ სახელმძღვანელო. სახელმძღვანელო ეგ არის, კი. ხო, რაღაცა ფილტრია რა, რაც მნიშვნელოვანი იმაზე და პარაკ. ხო, ანუ ეიცი რომ უკეთესობა ყველას. არა, ძალიან ძვირი გის იქ დრო. ხო, ძალიან რა, უშრომო 1000 უპასუხისგებლობა, 1000 რაღაც გადასახადები გაქვს, ნუ იქაც რა. ხო და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ამ ამბავშიც თან უკეთრად ფართაიმერი ხარ რა, ცოტა ბევრ დროს ავერდებ. და ამ ცოტა დროში წინა ძალიან ეფექტური იყო რა და მე ჩემთან ურთიერთობით ხდები. ზოგადად ვინ რადონეზე არასამდობია. არასამდობი ვარიან ყველანი ეგ მესმის საერთოდ. ფაქტია. ფაქტია, ხო. აა ესე როდის გადაწყვიტე რომ შეიძლება გუდა პარლამენტში შესულიყავი და იქ უკვე წინარიგებიდან გეკეთებინა. ფრონტზე გებზოლა ხო აი რა. წინარიგებიდან გეკეთებინა. აი ხო ისე ინტუიციურად რაღაცებს ხვდებოდი აი ისე ხო შეგეძლო პირობითად ბოდიში რომ აი შეტყვაზე რომელიმე სხვა პოლიტიკოსების კანდიდატისთვის დაგეჭია შემხარი და ის ყოფილიყო შენი წარმომადგენელი რა, რატო გადმოიწია ფრონტში მაინც და მაინც შენ და რატო ჩათვალე რომ საჭირო იყო შენი ჩართულობა. აა ხო, ეგ ისედაც ხომ გაკეთებული მანამდე. მანამდე ხო ეგრე შეაკეთებული მაქვს, აი მე ვიღაცას დაუჩინე მხარი წინა არჩენებში. ანუ ეგ გავიარე. ეგ გავიარე. ეგ დამხო, ეგ მოხდა, ეგ მაგით დავიყმა ყოფილი. და აი რა, ხა მე ეხა ხომ გაიზარდო. ხოდა იქ ხო გაზდა არის, აი სხვა შვენდე, მაგრამ აი ისე როგორ ფიქრო რა წენდე, გაგიმართლეს მოლოდინები. მე ძალიან კარგად გწევ თავს ახლა, კირჩის მდგომარეობი, აი ცუდიც მაგრად ასწორებს. იი. წარსულს ცუდებს რომ ვიხსენებ. თურმე მაგრად ასწორებს. შენ მე მგონი რაღაც თოსადისით ეგ გაჭირება სამადლობელი ამბავიც არის რა, ჩემი პირად სუბიექტურ ამბავს ვიძახი რა, მე რო ისე არ გავთისკული ყავა სამბო არ გაუპრესილი ყავი მე შეიძლება ეგრე არ ჩამერთო რა თავში რაღაცეები და სხვანაირი კიდე სხვანაირ მოუძე ყოფილიყავი რომ აგერ ჩემი წარმომადგენელი ვიღაც რომ მივხვდი რა აქ ნდობაც არ შეიძლება ესეთი ახლო ადამიანის მათ თუ გაგიცრუა იმედი და გატეხა ჩაო მაშინ მარტო ჩემს მე თავშენდობი რა მე ვიცი რომ არ გავასრულებ რა ჩემს და მეუბერა ხო და ეგ ალბათ ესეთი мотиваცია იყო ხო და ეგრე შემოდის შენ თავში და მე კიდე სხვა არგუმენტებს უმატებ რა თბილისი გეუბნება 26 წელია ანუ შენ ეუბნები თბილისი გეუბნება მაგისთვის გძიდენ 19 წელი დადიხარ წამოვიდი ახლა რომ აი მე გავიზარდი ვერ ცხოვრობდი ვერეზე წავიდი სოლოში და ყოველდღე უნდა გაიარე ეს ადგილი ან რუსთავის გადიხარ მინიმუმ 4 ჯერ, იმიტომ რომ მე პირველში პირველ სასახლე ერქვა იქ. ცეკვაო. და ეს არის შენი ცხოვრება რა. ხო და თან მანდარის აი ეს თავრობის პარლამენტები, ამ ცეკას რო ეძახთით და აი რა კანცელარიას. კი, ან ეიგა თავისუფლება. ხო. მან ფაფეგურს თამაშობ წინ. ან შენი ეზოა ეს ყველა რა. ეს ყველაფერი და ადამიანები ამ თემებზეც ლაპარაკობენ, რა ბებია გელაპარაკება, რო იქ სერიოზული კაცები ძიან მუშაობენ. ეს ხო ილექება, სულ ილექება შენში. გასაგებია მე ხე ტინეიჯერი ხარ მე რაღაცა იქ უნივერსიტეტი რაღაც და მიყვები რა დინებას. და თურმე ეს ყველაფერი დალექილი იყო, მე რო გაუდექი გზას და მოხდი სხვა ქანაში რა, თურმე უკან ქაჩავდა, იყო ეს 19 წელი რა, რასაც გელაპარაკებოდნენ. ხო და მე მგონი მოვიდა რა იქ დრო. ანუ დიდი ხანია შენ გონებაში ეს ამბავი. სულ არის, აი მართლა ეგ არის, იმიგრანტი რომ მიდის
ფიქრობს რომ როდის დაბრუნდება? ოღონდ ხეირიანად რო დაბრუნდეს რა. ანუ რატომ დებენ აქ ინვესტიციებს? იმას სულ უდებს თავში რომ აქ უნდა დაბრუნდეს. ხო, ანუ ბინას მინიმუმ არ იყიდი აქ ხა ადამიანი თუ აქ დაბრუნება არ გინდა რა. თუმცა უფრო ჭკვიანურია რომ ანუ რო დავაკვირდი არა ტიპებმა ზოგი არ იქცევა ეგრე. ნუ არის ჩემი მეგობრები რომ საერთოდ აფრი ვარ დაივიწყეს, იქაურობა და იქ დაიწყეს, იქ კიდე სახლი იქ. ხო და ნუ ბევრად უფრო შეიძლება პრაგმატული არის ეგრე. პრაგმატული არის ეს რა და მერე დაიწყო, აი მერე მაინც სიბერეს თავისი ამბავო. ესე აქ არ მოიწყო, მერე იქაც გინდა რა მართლა გინდა. და მართლა შეგიძლია. ფულიც გაქვს, ისიც გაქვს, ესეც გაქვს და რა უმრავლესობას აი მართვალი უდევს რომ ანუ პირველივე დღიდან აქ რაღაცა ინვესტიციები აკეთოს, ბინა იყიდოს, ვიღაცებს დაეხმაროს მე. ხო, აი საქმეებზეც ფიქრობენ დაჟე. აი საქმეებზეც ფიქრობენ. აი რამე წამოიწყოს. ხო, რამე წამოიწყოს რა ინვესტორთან ერთად. ხო, ჩემი ის რაღაცა იმას იტოვებენ, რომ ჩაიბღა უჭან. ხო, ანუ ბოლომდე მოდაკარგული მე არ ვქცნობიერადაც. ხო, აი გაქცევა არ არის რა, მე ხთაი მიდის ტიპი. რაღაც ენა დაივიწყო, რაღაც ეგეთ არც გამიგია რა. აინი დაუწება არ მოსულა, ნუ ეგ არ გამა. ხე რა უნდა გითხო ხა, რა მეინტერესებს. ეხა პარლამენტში თუ შეხვედი, ეს ამდენი ხანი რო საქართველოში არ გიცხოვრია, ნუ კი ჩამოდიოდი, მაგრამ საერთო ჯამში მაინც წასული იყავ. აი პარლამენტის წევრი, რომელიც ამდენი ხანია საქართველოში არ არის რა და ცხოვრობს ხოქვენის ტემპით და ცხოვრებით. ეს შენი ნაკლოვანება იქნება თუ შეიძლება უპირატესობა იყოს იმ ხრივ რომ უკვე ნანახი გაქვს ისეთი ცხოვრება რომ არა ჩემი შეხედვით პლუსია ძალიან თან როგორ არის შეიძლება ვერც კი ხდებოდა ისეთი პლუსი იყოს შეიძლება საქმეში გამოჩნდეს უეჭველი გამოჩნდება ანუ მართლა სხვანაირი იმით მოწი სულით და სულის კვეთები და დუხს რო ეძახი რა მაგ სხვანაირად მოძრაობ რა ამ გამოცდილებით ხტი ანუ აი შენ სუ სხვანაირი სამყარო გაქვს დანახული. ხო, რა ამ ორჩევებში მაინც ხო შეიძლება რომ თქვა შემხარდაჭერებში გააჩინოს ის რიგი შემხარდაჭერებში რომ ადამიანი ამდენი ხანია საქართველოს არ არის და ამან რა იცის რეალობას ხო? აი მაგას გულის ხო, თორე შენ თავში რა დარწმუნებული ხარ მაგის შეჭემება. აი როგორ გაანეიტრალები მაგ იმას? ხო, ანუ აი ის რო არის როგორ თქვა, ანუ უთვისტომო ტიპი არა ვარ, მიხვდი? უთვისტომო ტიპზე შეიძლება თქვა რა, არავისთან ურთიერთობა არ აქვს, მაგრამ წარმოიდგინე რომ შენ სუპულზე თუ მიდევს ხელი რა. ანუ აქ რო ჩამოდიხარ რაღაცეობა, მეგობრობა, ანუ ეს ყველაფერი სუცოცხალია. და სულ უკან გეძახის რა, შუანტელი გიბლის მუსიკას მოუსმენ ქართულს, იმას გახსენებს რა. რანაირად არ ვარ მე უთვისტო. ბევრი ხალხის არსებობის გამო ჩამოდიხარ. ისინი რო არსებობენ შენ ცხოვრებაში და შენთან ამათ აარსებებო, ჩემი ნებაც არის რო არსებობენ. მართლა რო დაიხურო თავი ხუდი და წახვიდე და ვაფშე არ ჩამოქვიდე. ტელეფონის ნომერს გადააგდე. მაგის ნაწილი ხო არა, ეგ ხო არ მიქნია. დი თან იქაც რო ვიღაცას რო ნახავ ქართულად საუბრობ და ეგონ მოდი დამიჭიქი. ანუ იქაც რო მაგაშები რა, რო აქ ვიყოთ რა ის როგორც სხვა რა თან ადვილია დაანახო ხედავ აი ჩვენი მეზობლები არიან გინდა ბრავი გინდა ებრაელებია ვიყოთ გინდა არაბებია ვიყოთ თან თქვი კიდე იყოფა არაბი ყო არის მარტო ერთი ნაცია უამრავი ქვეყანა და პაკისტანელები არიან ინდოლები თან ნიუ-იორკი მაგარი კონცეფტია მაგისთვის ინდო იქ ყველა ცხოვრობს იქ არ არსებობს ალბათ სამზარეულო რო არ არსება ნუ რო იქ ვერ გასინჯო და არ არის ვა რანაირად უეჭველი არის. წარმოიდგინე რაღაც ისეთი კონცეფცია, რომ მთლიანად სამყაროს უყურებ რა და მართლა ურთიერთობა გაქვს. სანუ შენ როგორ ფიქრობ ხარ, ამდენად გესმის ქართველების პრობლემები, რომელიც აქ აქვს რეალურად ადამიანებს ამერიკიდან, აი რაც ბაჭამ გითხარ ამ კონკრეტულად. მე მგონია, რომ ქართველების პრობლემებიც იგივეა და ამერიკელების პრობლემებიც იგივეა, როცა თავზე გადის სახელმწიფო. ოკეი. ანუ აი რაღაცა შენ ადამიანი თუ ხვდები, რომ შენ მართლა თავისუფალი ნება ხარ. და თუ მართლა ქრისტიანობიდან ამოვდივართ რა აი რომ თუ რამის აქვს მნიშვნელობა აქ ნებას და თუ ნების გარშე აფერი არ გამოდის რა მნიშვნელობა არ აქვს ქართველი ხარ რუსი ხარ თუ ამერიკელი ყველგან იმგირებულობა უნდა დაიცვა უბრალოდ მე მგონია რომ ამერიკელებს უფრო კარგად გამოდის ვიდრე სხვას თუმცა რომ უფრო კარგად დაიცვეს ანუ მაგის კი კი აუნდა მაგის ჭირდება იარაღი
ძალიან კაი თემაში ხეთ მაგას მეც არ ვიცი არ ახსენებ ხოლმე და სულ რაღაცა ისე ხო აი ჩემს ამერიკა რაღაცნაირად ასოცირდება ბერულერით და რაღაცა კომბოის კუდი აი იმის დროს სურათები რო დაიდო ხო არა საკუთრებით დაიწყო და მე მან კოვიდის დროს რო ტიპები არა მაღაზიებთან იარაღებითი და სულ სურათები რო გავცელდა ოი 2020-ში თუ რაღაც ამერიკელები მაგრად გამისწორდა მეთქი ჩვენს რო კონდეს. კი, ანუ აი თავისუფალი ადამიანი თუ რაღაც რომანტიულიც არის, რომ შეხედა რაღაცა დადებით იმას გაძლევს, რომ აი ვიღეთ ტიპები თავენ საკუთრებას, აი ნახე რა მარტივად იცავენ რა, მარტო იმიტომ რომ უფლება აქვს რომ კონდეთ რა. როგორ წარმოიდგენია შენ იარაღის ფლობა ჩვენ და გაქვთ რა ამერიკაში ფლობ თუ რა იარაღს? არა, არ ფლობ. ფლობდი, არ ფლობ ხა. ადრე ფლობდი, სხვა შტატში ცხოვრობ. აა, ხა შეიძლება სადაც ხა ხა? ნუ აქტო ფუმეთ თავის ტკივილი. ეხა უცოტა მოუშვეს, ცოტა მოუშვეს, მაგრამ აინც რავია. შე აკა ვურ გამდებო ვიცი იარაღის შესახე? რიცი რა საგიჟეთი ხდება? ანუ დეტალები თეორიულად შეიძლება კონდეს, მაგრამ შანსი არა რო გამოიგენო რამდენად მაგ მოთხოვნა. ეგრე ხო ყველაფერი. ყველაფერი ეგრეა რა. ყველაფერი, ანუ აი აი თუნდაც კანაფთან მიმართებაშიც რა. არაფერი არ გვესულა რა. კანაფთან მიმართებაში ზუსტად ეგრე ვარ. რაღაც მომენტში დაშვებულია მოხმარება, მაგრამ არ გიქ მოპოვების საშუალება. კანაფზე? კანაფზე. ხო, ანუ ესე იგი, სასამართლო თქვა რომ გართობა მოსულაო. ხო. და მე რე სად გავჩერდი? წინ. აი ძალიან საინტერესო იმას გავაკეთებ რა, კაც პარალელს რა. არ შეიძლება ქართველ კაც გინდა ქალს რა მნიშვნელობა, ну, ზოგადად ქართველს. აი ლიცენზია მოთხო სოფლის მეურნეობაში. არ მოსულა. იმიტომ ეს ყველაზე სანდო ერია ჩემი საზრით. სოფლის მეურნეობა. მიწასთან ურთიერთობაში, ცხოველებთან ურთიერთობაში, ანუ ცხოველები და მიწა არის ამათი. ანუ ამაში ევროპაც გეთქვა. რაც იცის, იცის. რაც იცის, იცის, რა. და რამდენად შეიძლება ამას უთხრა, რომ აი მე შენ ლიცენზია მინდა, მაგალითად, რავი, სოკორო მოიყვანო. ხო. ან კანაფიო მოიყვანო. ან რუსია საჭირო ეს ლიცენზია, რამე შინაარსია. არა, მე მგონია ინსტრუმენტი არის უბრალოდ თავრობის ხელში, რომ ნებისმიერ მომენტში შემოგივარდეს და ანუ თუ სიტო რაღაც ხונה ქონეს ხელში ასაჭიდე რაღაცა ზრო გითხრას, რომ აი მე შენთან ლეგიტიმური მიზეზი რითიც შემოვდივარ რა შენ სახლში და რაღაცას ეგ ხო ერთი ეგ არის საბოლოოდ არ გამდიდრებაც არის. წარმოიდგინე რომ ავიღოთ პომიდორი რა. ოღონდ ტონები უნდა მოიყვანო რომ ფული დადოს. ხო და კანაფი ავიღოთ რა. შე არ ჭირდება ტონების მოყვანა რა. ოთახში მოყავთ ხალხს შენ. ხო, რო ფული დადოს. ხო და ანუ საბოლოოდ ხო იქ მაინც სოფლის მეურნეობა რა, ანუ გასაგებია ქალაქში შეიძლება გააკეთო. მაგრამ თუ ინდუსტრია რჩები, ინდუსტრიულს ყანურად ხომ მოიყვანო. აჰა. ანუ ჩვენ ხო მარტო кайფსი ავსაუბრებთ, სიამონებაზე არ საუბრობთ. არა, არა, თუმცა ისიც кайია. ბევრ ფაქტორში გამოიხატება რა. რა თქმა უნდა, ანუ არაფერი არ არაფერი არ არის ნაგვად. საერთ არაფერი არ არის ნარჩება ბოლოს. წარმოება ისე რჩება, რომ ხო, ანუ ყოველი გრამი იმაშება, რა ქვია. მე ამ ბოლოს ნახე, რომ სამშენებლო მასალების გაკეთებაშიც კი იყენებდი იმას, რა ქვია, ღეროებს და ხო, ასე შემდეგ რა და აი ბლოკებს ყარე. ბლოკ არა, ბლოკებს ამზადებენ თვითონ ამ ბლოკს ამზადებენ და არის და თუ ან არიწვის ხო და შეგიეს მიაქვს პირდაპირ დადგამენ და სახსაშენებ რა მაგით. ანუ ქიმიურ შენაერთებთან ერთად. ანუ ამ ამას ხერო ჩალა რო წარმოიდგინა და რაღაც პროცედურა ქონდა ალბათ. ბლოკებია რომელიც არ იწვის რა და მე მგონი თან ანუ ის თვო იზოლაციას ინარჩუნებს ხო და ბევრი დადებითი ის აქ რა. ანუ ძალიან ამარტივებს შენებლობის პროცესს. ხო და პროდუქტი გვაქვს რომელიც რაღაც ბადიდან დაწყებული ანუ სხვავილიდან დაწყებული ფესვამდე ამის ყველაფერი შეიძლება გამოიყენო. ხო და ფაქტობრივად გვაქვს არალეგალური ეს და თან თავრობას აქვს ლეგიტიმური იარაღი. თავრობას ალბათ ხალხის მოთხოვნას ასრულებს. არა, თავრობას არ აწყობს პირდაპირ რომ გამდიდრდეს ადამიანი. ის რა არ მინდა ლეგალური. ის ვერ ხდება. ანუ წარმოიდგინე, ჯერ ხო თავრობას რო ვაბრალებ, ჩემს ხალხის პრობლემა უფრო ვიდრე თავრობის, იმიტომ ხალხმა რომ მოითხოვოს თავრობა ლიჟბი არჩევნები მოიგოს, ყველაფერს გააკეთებს. არა, მაგინ ეს ის ხო, ანუ ეგ არის ჩვენი წარსული, ზოგადად დეგარი ჩვენი წარ, ანუ ჩვენი ჩენი აი ისტორია. სხვათა შორის თუ იცოდეთ, რომ კანაფის აკრძალვა ამერიკიდან დაიწყო 1979 წელს პირველად ამერიკაში აკრძალეს კანაფი. ანუ იქ მარტო კარგებიც არა, ცუდებიც არ ვართ, მაგრამ ნუ და მე გადმოიხო საბჭოთა კავშირმა მიბაცეს ვიზენაკლავი. ხო, ჩვენ ვიზენ ჩვენთან რა პონჩია ლეგალური იქ თუ აკრძალეს. დაახლოებით ამერიკაში მაქვს კანაფის ხრები. კაი ამბები ხდება, მაგრამ თორთები ახლა 38 შტატში არის კულტისა რეკრეაციული და
სადაც 20 ეს როგორ ანუ მოხმარე ის რა კულტივაციის მხრივ თუ ფლობა თუ რაღაც გაყიდვა არ ნახე ყველა ალბათ აი მე როგორ აი მოდი ესე ვთქვა რაღაც ისეთ მოდი ესე ესე შევხედოთ საკეთს რომ სრული ლეგალიზაცია ეს რაღაც მანაირად რომ არანაირი რეგულაციის გარეშე როგორც ვაშლი ვარ. ცოტა თქო, როგორც ცოტა რთული მისაღწევი არის რა. ქართველებს არ იქნება ჩემი საერთოდ მისაღწევი რთული. აუ თუ მართლა მივხვდით რომ აი ვაზ თუ იცი რა. აი ხო ამერიკაში თარ არის ხა ეგრე მაქსიმალური როგორც ვაშლი პირობითაც რა. მე რა უფრო ადვილი წასაქცევია ბიუროკრატია ვიდრე იქ. აი აი რა რა როგორც ეგრევ წამს რა მივხვდი აი შეიძლება არ ვიყოფთან მართალი, მაგრამ აი გონია რომ აქ ტიპებს უფრო მიახვედრებ. თავრობის სფეროში სიცოცხლეში თუ დაგიждდება ქართველი რა აი საიდან ამოდივარ ცი ყველაზე ლიბერტარიანული ქართული გამოთქვა ჩემი სადით არის მე და ჩემი ნაბათი ხოდა ეგ მაგის ახსნა ქართულს არ ჭირდება რა მე და ჩემი ნაბათის და აქედან რომ დაიწყებ ანუ საკუთრება ანუ ნებისმიერ შენ ნაწარმი შენ სიცოცხლის ნაწილია რა აი მგონია რომ მე ძალიან ბევრ რაღაცებს აი ეს აგურ მიაწევ. ამტკიცებ, ამტკიცებ და ისეთი კედელია, რომ მთელი საქართველოს მიმოაყრდნენ და არ დაინგრევა რა. აი დაახლოებით ესე წარმოვიდგენია რატო წარმოვიდგენია ესე ოპტიმიストურად ქართველებთან, ვიდრე აი იმხელა რაღაც მანქანასთან. თუმცა იქაც იციან როგორ მივიდნენ, აი ყველა ხოლმე ვიდით აი ამდენ შტატის გარდაცვალა, გარდაიცვალა შტატი, სხვანაირია. აი ამ ამბოში სხვანაირია რა. აი ვიღაც ტიპებს ამის გამო ადრეში ჭიდნენ. ეხა ბოდიში ხთიან და მე მგონი ნიუ-იორკში რაღაც პრივილეგიებიც აქვთ თუ მართლა უნდა ბიზნესის დაწყება თუ მაგისთვის დაჭერილი ხარ აი რომ დაფიქრე რა აი დაუშვათ რაღაც გავალეკალეთ ვის უნდა ვენდოთ აი ნებისმიერს რა ბრუნა რანაირად რატომაც არა გამოსტილება არ აქვს შეხო იძახე აღარავის არ ქონდა აქამდე გამოსტილება ხო როგორ ვენდოთ მენდ თუ გააკეთებს აი რაღაცა ანამდე იყო საშიში ყველას ეგრე გვეგონა არა ეს საშიში არ იყო რეალობაში ეგრე მარი ეგრე თემა გვეგონა არასწორი წარმოდგენა ხო რა ხომ გონია ეს ისე თანკ წამს რომ საშიში არა ხო მაგრამ თუ დავალეგალეთ ესე იგი გადავლახეთ ის და აღარ გონია ის შეიძლება დაალეგალა რაღაცა ჯგუფმა რა ვიღაცებმა დაიჭერეს მაგრამ თლიანობა შეიძლება თავრობამ უნდა გადაწყვიტოს ხა ვის ენდოს ამის მოყვანაში ანუ ვინც ეწევა მაგის ვინც ეწევა ვინც დავიჭირეთ მანამდე ისინი არიან ვინც მოყვანა მოყვანა ანუ არა მარტო ეწევა ვის მოყვანაზე დავიჭირეთ ვიღაცა კაცს გამოცდილე შეხება შეხება ქონდა იქ უნდა დაიწყო ძებნა ეგ ერთი და მეორე ალბათ მეზობელი რა ვიღაც სადაც მოსულია იმას სადაც აქვს 4 წელი კოლეჯში ისწავლა შეიძლება სხვა ძალიან ანუ სხვანაირი კუთხითაც ანუ განიგრძო რა მისი ისი განათლება ამკრივ და რა ვიცი ჩამოვიდა დიპლომი აქვს რაღაცა ისწავლა ზუსტად იცის ამ სცენარის მოვლა რა უფრო პროცესინგს ვიძახი რა ზეთების გამოყვანა ლუდი რო ლუცრო აკეთებ აი ეგ ხო რაღაც ახალი ხილია როგორ უნდა გენდონ ამის ლუდში რო ვარ დაწამო რა ხალხი და დაუშვა საბოლოოდ ეგ არის რომ ან საიდრასიდან ვინშაც უკვე გამოცდილია ის შემოყავს ან შენთან ამას ვინ შევოდა მაგრამ ჯიდი და მგონია რომ მან ხო ნიუ-იორკში გაკეთეს რაღაც პრივილეგია მიცეს მაგ ხალხს აი როგორც ინდიელებს პრივილეგია აქვს თუ კაზინოს ის ქონა რა ოფიციალური ისინი იყვნენ ფლობელები მართველები რაღაც ეგეთი არის თვალსწები რა სადაც ამოვიკითხე და ან მე სიამ რა იმ მიდგომ ამიტომ მართლა აიქაც ხო კანონდებლობს ესმით რა რომ ჩაოლები ანუ თანასწორი ადამიანები არიან გასაგებია რომ უთანასწორობა მრავალ მხრივ ვიღაცაც უფრო მეტი შემოსავალი აქვს ვიღაცა მაღალი ვიღაცა დაბალი მაგრამ აი ამ თავისუფლების ამაში ყველა უნდა იყოს თანასწორი რა შენ თუ აღმოჩინო რომ თუმე შენიყავი არასწორი თუ ვიღაცებს შიდი სწორი საქციებისთვის იმიტომ თუ აღმოჩინო თან არაფერს არ შავებდი არაფერს არ შავებდი რა მაგის გამო შიდი ხო, მაგრამ ჩვენსავით როგორც რაღაც სიგიჟეებს ვაკეთებთ, იქაც არის ნაკლები რაღაცები ხდება კანონის ძალით რა. ისე ეგ რაღაც იმას არ გავს, აი ქალები როკოტებს ითხოვენ. რაღაც მაგნებურს არ გავს პრივილეგიის მინიჭება. ხო, მაგრამ აი როგორ რაღაცა არის, ისი ეს მართლა საბუდიშოა თა საქმეთან. აა ჩვენ ქალებთან აფრის საბუდიშო არ აქვს. ოშოში მე არ მაქვს, ეგეთი აფრი არ მაქვს გაკეთებული. შენ პირადად არავინ ქალია შეგივიწროებია. გასულ რატომ უნდა შევიდეს შენ მაგივრად ვიღაცა? არა, შეიძლება შენ მივიწროებია, მაგრამ ის ხო
ის ხო შეიძლება ის იყოს, სათელი მუღამიც ეგ იყო, რომ უნდა და რომ შევიწრე. ძალიან, ანუ ძალიან ვიწრო საწოლდება და თუ ამ მეორე ხო ეგა. შევიწრო, შევიწრო. სასამართლოზეც გითხარი 1-2 სიტყვა, იმიტომ რომ ამერიკა არის და გიორო იყო ჩვენთან სტუმრად, იმან მოყვა რომ რაღაც რამდენიმე ჯარი მაუხო. ხო და სამი ჯარი მე შეთ გავასაჩივრეო და გავმიუქმესო რა და აი მაგ საკითხში შე როგორ ხარ? მომსამსში ის რა ქვია? შეიძლება შეხება გაქვს სასამართლოსთან. ან არა, შეიძლება არ მექნება, მაგრამ ძღოლი რა ხან ხარ რაღაცებს შეიძლება ძილხარი მეფის. ხო და რაღაცა დააშავე, ანუ არასოდ მოიქეთ, ან მოყვები კიდეც რა, 1-2 კარგი ინციდენტია რა, სადაც მართლა დამნაშავე იყავი და თავი გაიმართლე. სადაც არ იყავი დამნაშავე და მაინც გაიმართლე. ანუ ეგეც იამბობ. და სადაც არ იყავი დამნაშავე და დაქსეჯეს ეგეთი. ეგეთი არის. აი, ბევრი არ მეცოდინება რანაირად, მაგრამ მე მომივიდა ერთი. იმდი აბა მოხდა. ერთი ძალიან ისეთია რა, მე თო პირი, აუ, რანაირად. და მოხდა, როგორ მოხდა ეს, მაგრამ თეი მუღამიც არის რომ სიტყვა პასუხს უსმენ. სიტყვა პასუხი უნდა გესმოდეს, ხა? პოლიცია რო წარდგა, რაღაცას საუბრობს და დაუშვა შეცდომა, ის აუსრობს და გამოიყენო. ასხანეთ ვერ მოუკებ, რა? იმიტომ რომ ეხა ბევრად უფრო მეტი ნდობა შეიძლება მას კონდეს ვიდრე შენ. არის კიდე რაღაც პროცედურები ახ. პოლიცია რო ყვება, ამბავს, რა? აუსრობს უნდა კონდეს ჩანაწერები, ნოუტები. იმიტომ რომ სასამართლოს შეიძლება მოხდეს სამი წლის მერე. ანუ რატო? გადავადება შეგილია შენ თვითონ. ან შეიძლება ის არ მოვიდა ერთ-ერთ სასამართლოზე. ნუ თითოეული ნიუ-იორკი რა ხომ დიდია, თითო გადავადება შეიძლება 6 თვე იყოს, ან 8 თვე. მე თუ კოვიდი დაემთხვა და დაგამბები, რომ აა ამან შეიძლება ვაფშე და მიდიხარ 4 წლის მერე. იმან შეიძლება არ ახსოვს ვაფშე მიახარ. მიახარ ვაფშე. ერთ-ერთი შანსი არის, რომ ამოიღოს დავთარი, მოძებნოს რა, რომ აი ეს რო გაუჩრია, რა უქნია ამას. ამის იქით არაფრის თქმა არ შეუძლია. ან მომენტ რაღაც წובה ხდები რომ ცოტა გადაგარას რა რაღაც იმაი ფანტაზიაში რომ მაჩვენერა წერია მან იოანა ეუბნები აუნასი ხო და ისიც გეუბნება რომ აბა დავა გაჩვენე ახლობ ეგეთი რაღაცა მოხდა მეორე кейსი მაგრამ ამ кейსზე მოგიყვებით რა რომ სამსახურის ბანკში ვაში ვიყავი კონტრაქტორი სატელიტებს ვამაგრებდით რა მე ორნი ვიჭექით ბანკში там формагация перанги сахელი გაწერია კიბეკი კიდია და ტელეფონის აგზავა იყო შემოსული ახალი აგზავა მანგონი მანამდეც იყო მაგრამ მგონი მაგ მომენტში უკვე გახადეს 6 კულა როდესაც 12 კულა 12 კულაში მარცხს მოწובას კარგავ ხო ცოტა ხნით რაღაც პერიოდი კარგავ და ეხა 6 კულას თუ გაძლევ 50%-ია რა. აი ძალიან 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 ტელეფონის მოხმარებას გულს მომდარე ხო? კი, ხელში თუ გიჭირავს ტელეფონი. ან აპარატი თუ გიჭირავს, შეიძლება არ ლაპარაკო და ხელში გეჭიროს. მაგაზე შეგვიძლია გამოწეროს, ანუ ეგ არის რა, თალიან. ლაპარაკს არავინ არ გიჭირს, ხელში არ უნდა გეჭიროს. ხო და წითელზე ვიდექით. და სკუტერით მოვიდა, აი გვერდიდან რომ მოვიდეს რა. და დავინახე რომ ხელში მიჭირავს და ნუ ცხადია რომ ხელი გაუში რომ არ და იქნება და არ დაინახოს. დაინახა. და იმას ჩვენ ვაგვენთო, წვანი აგვენთო, მითხარ რომ გადააყენე ხელით მაჩვენა. გადავაყენე, მოვაყენე, მოვიდა. მოვიდა რომ პოლიცია შეიძლება ტელეფონს ლაპარაკი. ჩარ საუბრობდი ტელეფონზე. ტყუილი. ნე, ჩარ საუბრობდი, ხო. მაგის სასამართლოზე უნდა ვიყო. ვისაუბროთ რა. თან ეხა იმედი გაქვს რომ ძმართ მეგობართან ერთად ხარ მოწმია ის ანუ ფარიშელობ. გადაჩენისთვის რა. ცოდაო. ხო, ცოდაო და მოგცა ჯარიმა და ნუ რამდენი წაა 1-2 წლის მერე მოხდი სასამართლოში. იქ ჩემ მოწმეს ეგრევე 4 წელს გარეთ გადდი. აა მე თქვა ვაფშე აი ცარიელი ხარ რა უნდა თქვა. ამა როგორც კი დაიწყო საუბარი და მოყოლა წინადადება თქვა რომ წითელზე იდგაო. და ერთ წინად მარტინალებაში წააგო. მე ვუთხარი რომ მართლა წითელზე ვიდექი მეთქი, ანუ დაბლ პარკინგს რო ეძახიან, ხო, გვერდზე მანქანას რო გაუჩერებ. დავი დაბლ პარკინგზე და ვაზროვდი რა. მაღაში როგორ მიცეთ. პარკინგში გამოეწერა ტიკეტი. არ ხვენიათ. ხო და აი ძალიან ცუდღეს ჩააგდო მოსამართლე პოლიცია. და დაიჯერა შენი მოსამართლე? არა, შეიკითხა მანქანა დაინახეო მონძრავიო. აა და იმან თქვა რომ არა. ის რა გულწრფელი ყოფილა. ის რა საყვარელი. სამაგალითო მართლა მაგარი ბიზა იყო რაღაც ჩემს გულშვა და ნუ რავი.
ცოტა არის გაბრა სახეზე შეეტყო რომ ძალიან გაბრაზდა, მაგრამ ნუ ეგ არის რა სასამართლო ხალხს რომ ვქვი, ანუ სიტყვა პასუხი თუ გამოგივიდა, დიდი შანსია რომ ტყვანი გამართლდე, ან პირიქით მართალი გამტყუნდე. მე ვნახე უჩა აი მოდ დავამთავროთ ეს ცოტა სასამართლო და ცოტა ხალისზე გადავიდეთ, რა მე მაინტერესებს. მე ვარ ძალიან დიდი UFC-ის ფანი. მე ვნახე რომ შენ გაიცანი მერაბლაშვილი, ხო? ხო და რა ურთიერთობა გქონდათ საერთოდ თქვენ პოდკასტში ხო არაპირებს და დაპატეჟოთ თან დაგიხარებ. კი და ნუ რო გითხრაო მაინც ამაიც სამაცნეთ ენთუზიაზმი გამოხატა არა. გამოხატამეთი არა, მაგრამ მე რო ვისაუბრეთ რატომაც არა, ეგეთიც რაღაც იყო რა. მაგრამ ნუ თავიდან მესმის რომ ცოტა პოლიტიკურ ამბოშია და ადამიანებს ცოტა ის არის. კარგად თუ ბედ გაერკვნენ სად მიდიან. თამაში ახალი დაწყებული რამოდენიმე სერია იყო ახალი და ახალი და არ იცი, მაგრამ ისიც არ არის სიმართლე რომ არ ვიცნობდით მანამდე, ანუ მანამდე მის ჩხუბებზე ან რავენა ყოფი, სანამ მერაბი ანუ ზოგადად დიდი ჩხუბებზე გავიდოდა, ახალი ჩამოსული რო იყო. და იქიდან გვახსოვს ერთმანეთი, იმიტომ რომ ჩადიხარ ფაქტიოდ მისი ეს ახალ გულშემატკივარი. ჩემ მეგობარი მეგობარსა კლუბი და ის ავარჯიშე, იქ ვარჯიშობდა. ოკეი, ხო თავიდან. აი, მაქინან გავიცა. ეხლა გითხარი 15 სექტემბერს რა მოვლენი და და ხო არაფერი, მაგრამ 15 სექტემბერს აქეთ იქნები თუ ამერიკაში მართლა? 15 სექტემბერს ჩავდიბო რა ამერიკაში. აა, ჩადიხარ. არ მერაბი ჩხუბია და მაგას გეკითხა. მერაბი ჩხუბია 15 სექტემბერს. 15 სექტემბერს ნუ გულშემატკივარი. ყველა ვიქნებით მუშტებს. კი ბატონო. კი. ჩემთვის ჩავდიბო რა. აა, ხო, აი ძალიან გადატვირთული დღე იქნება, მაგრამ ყველაფერს უნდა გავუძლოთ. მე 26 ოქტომბერი. მე 26 ოქტომბერს ვარ კიდე ილიას ჩხუბი. კი. არჩევნების დღეს მოგვიწია. ხაო, მაგას სერიოზულად უხსებართ. კი. სამი ბრძოლა გვაქვს მოსაგები. ისეთ ისეთ. ხო, თან რა ვიცი მე ანუ მე არავარ ზოგადად ბევრ სპორტებს სპორტს არ უყურებ რა, ანუ ეს აი მე ცეგება ზუსტად. ხო და ეს ძალიან ის იყო რა, აი ძალიან ძალიან გამომწვევი იყო რა, აი ძალიან თან მოგანდობა რომ ამას უნდა უყურო მე გადავები ანუ ჩამთრევია სამხო სამყაროს რაღაცა ნიმუშქნიან ტიპები ოღონ ძალიან რისკიან ამოვია რა წარმოიდგინე თან ეგუთხარი რომ შეხვდი რომ აბა რასაც თქვენი შვებით გასაგებია რომ რაღაცა შეგა ერთი ჩხუბის ფასი ანუ ერთი ჩხუბია ის რასაც უწევს შეიძლება მაღალა კამანი მოგცეს მაგრამ ამ ერთი ჩხუბამდე რამდენი ჩხუბია რამდენი წვალება უნდა რა და მაგი გუთხარი რა რომ თვითონ კონცეპტუალურად ბაზარი არა არის ამერიკელი ქართველის გამოვლილი გზა ნებისმიერს მე არ მგონია რომ აი მაგ ტიპმა რაც იმუში დაგვიტო მერაბი ხო აუი ძალიან კეთრი არის რა აი როგორ შეიძლება ანუ პარალელი თითოეული ადამიანის ცხოვრებაზე შეიძლება გავალო მაგას რომ ნოლიდან აი მართლა ნოლიდან იმიტომ რომ მაგი აღნიშნეთ რომ ჩვენ ყველა ნოლიდან ვიწყებთ იქ ანუ ახალი ვერსია იწყება. ფულით არავინ არ ჩადეს და იქ რაღაცა. ძალიან ცოტა ხო. თითქმის არავინ. და ამან ეს ხნა ანუ შენ ხო ძალიან დიდი ინსპირაცია ხარ და ამიტომაც დავჭდეთ და შენ მომიყვე რა მე ამბავი რომ აი მსმენელმა მიხვდეს რომ ღირს რა წვალება რა. ამერიკაში წვალება. ყველავარენში ღირს გარდა იმისა რომ წარმატებული მებრძოლია. ანუ მესაკუთრეც წარმატებულია რა. მიხვდი ის რომ ამ ფულს გამოიმუშავებს მე. რაღაც ჩიდულები ხო, რაღაცები ხო იყიდა ადამიანმა ერთ სახლში რაღაც იქ, რაღაც ის, რაღაცა, ანუ მას მართლა ისმის ჩვენი ნარატივი. კი. მიხვდი? ის რომ მართლა ნუ დავჭდეთ და გავიაროთ, ამ რაღაცაში წამოყვება. კანით უნდა დავჭდებით, ხო? კი, კი, კი. აუცილებლად გაიქნება მოსასმენად. კი, რა ვიცი, აი ხოვაკაც ხო რა და რა мотиваცია ქონდა ისიც. გულშემატკივრობთ ყველა. კი, ან ნიუ-იორკში, თვითონ ნიუ-იორკში შედა არის. ვიცი, ლას-ვეგასში რო ხო და ამიტომ ისე მოგვიწია რაღაცნაირად დაშორება რომ ნიუ-იორკში რომ მოხდება არ გვეკანო არ გაგვიმოსა იმ მომენტი და გავუკეთებინა გაიჩა არა მოდი დასასრულისკენ წავიდეთ თან ნელა დასასრულისკენ წავიდეთ როგორც მეგობრებო შემოხაზეთი არ და გააფერადეთ 26 გააფერადეთ ჩვენი არხი გამოიწერეთ და გულაიქეთ კომერე გადადით ბატონი უჩასარხზე ბაზარია რა. კი, პრაიმერიში დაუჭირეთ ხარი. უჩას იმიტომ რომ ერთი გვირთ გადაიწია პრაიმერის ბოლო დღე. ანუ მოდი ერთი რაღაცა ახსნათ რა კიდევ მართლა რა. ანუ ჩვენი გამონწერების და ჩვენი მეგობრების აქტიურობა სოციო მედიაზე უცეში რაღაცნაირად ბუსტავს ამ ჩვენს
პროდუქტს, რასაც ჩვენ გქვნით, რომ მე ეს გავიდეს კიდე ახალ ადამიანებზე, რა და ამიტომ თქვენი აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველას მოგიწოდებთ, მაქსიმალურად დიაქტიურეთ. თუ მოგწონთ ჩვენი ესე ვთქვათ აქტივობა, რა თქმა უნდა. ნაის. ხო, მაგას კარგად, მეგობრებო, უჩა თუ რა ვიცი. როებით გემშვიდობებით. არა, მოგყვებით რა. 26-ის მოგყვებით, შემოხაზეთ, გააფერადეთ. ჩვენ ესე უნდა მოვიგოთ რა, მომავალი. სხვანაირად არ გამოვა. აუცილებლად. კარგად იყავით, როდის.